Saumari მოქმედებების ორი წელი უკრაინაში უკრაინული მხარის ცნობით ომის დაწყებიდან დღემდე 410.000-მდე რუსი სამხედრო ამოკული. Რუსული მხარე კი ამბობს, რომ უკრაინამ 437.000 ჯარისკაცი დაკარგა. Ომის ორი წლის თავთან დაკავშირებით უკრაინის მხარდასაჭერად კიევში ევროკომისიის პრეზიდენტი ურსულა ფონ დერ ლაიენი და იტალიის პრემიერ-მინისტრი ჯორჯია მელონი ჩავიდნენ. Რაც შეეხება ვითარებას ქვეყნის რამდენიმე ოლქში ახლა საჰაერო განგაშის სიგნალი ისმის. Ღამის განმავლობაში რუსულმა ძალებმა ოდესის ოლქი დაბომბეს, რასაც ერთი ადამიანი ემსხვერპლა, სამი კი დაშავდა. Ინტენსიურად იბომბება ზაპოროჟიეს ოლქიც, სადაც ორი ადამიანია დაშავებული. Ადგილობრივი ხელისუფლების ცნობით ღამის განმავლობაში მტრებმა 600-ჯერ გახსნეს ცეცხლი, ასევე რუსები თავდაცვის გარღვევას შეეცადნენ მარინკის მიმართულებაზე. დაიბომბა სუმის ოლქიც. უკრაინულმა ძალებმა კი ხერსონის ოლქში სუ 34 ტიპის სამხედრო თვითმფრინავი ჩამოაგდეს. Ასევე ვრცელდება ინფორმაცია, კრასნოდარის მხარეში ჩამოგდებული კიდევ ერთი რუსული A-50 ტიპის სარადარო თვითმფრინავი შესახებაც, რომლის ღირებულებაც 350 მილიონი დოლარია. Am წელში გლობალური უსაფრთხოება მხოლოდ გაუარესდა. Თელ მსოფლიოში ხურდება სულ უფრო მეტი ომი და კონფლიქტი. Ამის ერთ-ერთი მიზეზი კი ევროპის შუაგულში არსებული სისხლმდენი ჭრილობა. Სამწუხაროდ რუსეთი იგნორირებას უკეთებს მსოფლიო უმრავლესობის ნებას. Ის განაგრძობს აგრესიას და სულ უფრო მეტ ადამიანს ისვრის ომის ქარცეცხლში. Არც ერთ-ერთს არ სურს მშვიდობა ისე როგორც უკრაინას. Ჩვენი ქვეყანა ძალიან იტანჯება, თუმცა ასევე ვიცით, რომ მშვიდობა უნდა იყოს სამართლიანი და ხანგრძლივი. Ომის უბრალოდ ჩეჩერები და იმის იმედით, რომ აგრესორი საკმარისად მოწყალი აღმოჩნდება, რომ საბოლოოდ მშვიდობა აირჩიოს, რეალისტური გეგმა არ არის. Ვინც ამბობს, რომ უკრაინამ უნდა მოილაპარაკოს რუსეთთან და დაასრულოს ომი, ან ცუდად ინფორმირებული, ან არასდროს მიუდევნებია თვალი, თუ რა ხდებოდა 2014-2022 წლებში.